Mihai, მოგესალმებით. Salut, თითქმის 2 საათ ნახევარია უკვე ჩვენ საუბრობთ იმ პრობლემაზე, იმ საკითხზე, რომელიც წლების განმავლობაში განიხილებოდა, მაგრამ კიდევ ერთხელ განსაკუთრებით აქტუალური გახდა ბოლო დღეებში, მას შემდეგ, რაც თქვენ ხელი მოაწერეთ აი იმ დოკუმენტს, რომლის შემდეგაც უკვე გაისმა აფეთქებები საყდრისა. საყდრისი აფეთქებულია, RMG Gold-ი იქ უკვე მუშაობს, მაგრამ პროტესტის ეპიცენტრი ახლა უკვე თქვენ სამინისტროსთან ინაცვლეს. Მთავარი დარტყმების ობიექტი ახლა თქვენ ხართ, აი ოპოზიციის წარმომადგენელიც ამბობდა, რომ თქვენ პირდაპირ ასრულებთ ბიძინა ივანიშვილის მითითებებს და იცით ამის შესახებ, მაგრამ სხვა გზა არ გაქვთ. Მას შემდეგ რაც ნახეთ, რა პროცესები მოყვა. გესმით ჩემი ახლა. ბატონ მიხეილ. Ბოდიშ გიხდეთ, შეკითხვა ვერ გავიგე. გესმით ჩემი. Mai aștept de grați nahet, ra procesebi mohuat, când scadă scotile bas. Picroptrom tormet, decembers, soriar ceva niga aketet. Deh, mă vitodirom, am gada scotile bas, orim hareak, samatle brivi, da, și ne arso brivi. Să ne mama smoga hsene, de mi da otkvarom, ce am smier gamot se mu vzane bas, apet ke veftanar nairica u șiria reax, ce mi vzane ba eheboda, zegli statusis, mohsnis, Sagans, რომელიც დაფუძნებული იყო კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საბჭოს გადაწყვეტილებაზე, რაც შეეხება იმას სწორედ მიმაჩნია თუ არა ეს გადაწყვეტილება სამართლებრივად. Ეს იყო ყველა კანონით გათვალისწინებული პროცედურების სრული დაცვით მიღებული. Შინაარსობრივად მე ვფიქრობ, რომ ეს არ იყო იდეალური გამოსავალი, თუმცა იმ ფაქტობრივი გარემოებებიდან გამომდინარე და იმ დოკუმენტური მასალის გათვალისწინებით, რაც საბჭოს ხელთ ჰქონდა, ეს იყო ყველაზე ოპტიმალური გადაწყვეტილება და იმ ასევე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით, რომელიც ბოლნის რაიონში ჩამოყალიბდა. Ბატონ მიხეილ, რა თქმა უნდა, თქვენ არ გაგიციათ ბრძანება იმაზე, რომ აფეთქებულიყო საყდრისი. Მწვანე შუქი აენთა უბრალოდ კომპანიას, როდესაც მას მიეცა ნებართვა, რომ დაშლილიყო არქეოლოგიური ობიექტი და მან ამისათვის გამოიყენა აფეთქებები. Კითხვა ჩდება იმასთან დაკავშირებით, თქვენ ამბობთ, რომ ვალდებული იყავით უკვე გარკვეული სახის გადაწყვეტილება მიიღოთ, თუნდაც ისეთი, რომელსაც თქვენ ამბობთ, რომ საუკეთესოდ ვერ შეაფასებთ. Რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება ახლა? Ერთ-ერთი არგუმენტი თქვენი ობონენტების არის ის, რომ თქვენ მინიმუმ უნდა დაგეცადათ ერთი თვე, ვიდრე გახდებოდა ცნობილი სასამართლოს გადაწყვეტილება, სააპელაციო სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილება. Სასამართლოს განხილვის და მსჯელობის საგანი არ იყო ობიექტისთვის ძეგლის სტატუსის მინიჭება არ მინიჭება. Სასამართლო სამინისტროს ედავებოდა ოდიშარიას ბრძანების გამოცემის პროცედურებთან დაკავშირებით, იმ პროცედურების დაცვა არ დაცვასთან დაკავშირებით, რომელიც კანონით იყო გათვალისწინებული. Სასამართლო პრაქტიკულად ავალებდა, რომელიც ეხებოდა ძეგლის სტატუსს, დიახ, მაგრამ თვითონ სასამართლო ძეგლის სტატუსზე არ დაობდა. Სასამართლო პრაქტიკულად ავალებდა სამინისტროს, რათა თავიდან განეხილა ეს საკითხი, ოღონდ ყველა კანონით და კანონით გათვალისწინებული ყველა პროცედურის დაცვით. Და ეს პროცედურები თქვენ ამბობთ სამინისტრომ თავიდან გაიარა, პროცედურები დასრულდა და ამიტომაც თქვენ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება. Დიახ, თუმცა ეს გადაწყვეტილება ხშირად ისმის ბრალდება ნაჩქარებასთან და თქვენ მოისმინეთ იმ დასკვნების შესახებ, რომელიც დაიდო, მათ შორის საერთაშორისო დასკვნის შესახებ, თქვენ მოისმინეთ იმის შესახებ, რომ ეროვნული მუზეუმის სამეცნიერო საბჭო იყო ჩართული ამ დასკვნების განხილვაში, ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ეს პროცესი იყო თვეებზე გაწელილი, მე აღარ ვსაუბრობ იმ წინა ამ საკითხის წინა ისტორიაზე, რომელიც საერთოდ წლების განმავლობაში იყო, ასე ვთქვათ, გაწელილი.
Și să vă amintesc că am bolot cu epșii, am vitarebul maulenebi, am sacet cu izgarșem, am zgeloba, izdascu nebirom elizdai, am sacet cu izgarșem, cu el operie, se cot cu epze, asta cu canațile buli droși, da, zalian, schuili, rogurți, ghitharit, instituție, bii, cu ceartuli, tavise, adamianuri, resurse, bii, am cu el operie, zganhiluași, am izdamalua, practicul a ce uzlebeli, icneboda, mașin, ce nu dau cu atrom, ramodenime, სახელმწიფო ინსტიტუციამ თავის მთელი ადამიანური რესურსით ერთად შეკრეს პირი და მთელი ეს ასე ვთქვათ განსჯამს ჯელობა ამ საკითხის შესახებ კორესპონდენციის გაცვლა ყველაფერი ეს მოახერხა ისე რომ კონკრეტული ადამიანების კონკრეტული წრის გარდა ამის შესახებ არავის არ გაუგია, რაც პრაქტიკულად შეუძლებელია ალბათ დამეთანხმებით. თქვენ ალბათ იცით, ბატონო მიხეილ, რომ მაგალითად ოპოზიციას აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილ სულაც არ უკვირს, რომ ასე რამდენიმე ინსტიტუცია ერთად არის შეკრული, ისინი ამბობენ, რომ ისინი ბიძინა ივანიშვილმა შეკრა, ვინაიდან ყველა ამ პროცესის მიღმა დგას სწორედ ყოფილი პრემიერ-მინისტრი, მისი კერძო ბიზნეს ინტერესები და ისინი ამბობენ, რომ სწორედ ის კურირებს ამას ყველაფერს და მისი მითითებებით ხდება გადაწყვეტილებების მიღება. გივი თარგამაძემ აი ახლა ჩვენს პირდაპირ ეთერში თქვა, რომ თქვენც სწორედ იძულებული ხართ, რომ ასეთი გადაწყვეტილებები მიიღოთ და საერთოდ ამისთვის დაგნიშნეს კულტურის მინისტრად. ერთად მე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ არანაირი კომუნიკაცია ამ საკითხთან დაკავშირებით და სხვათა შორის არც სხვა ჩემ მოღვაწეობისადმი, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლება შეხებაში იყოს საკითხი, მე კომუნიკაცია ყოფილ პრემიერთან არ მქონია, არც რაიმე სხვა საშუალებით, ვინმე შუამავლის სახით არანაირი კომუნიკაცია არ მომხდარა ჩვენ შორის. რაც ეხება მაინც თქვენ დაშვებას, რომ დიახაც შეიკრა ესე რამოდენიმე ინსტიტუცია, მე მინდა შეგახსენოთ, რომ ამ ინსტიტუციებში ვგულისხმობთ როგორც კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, ისე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს, ისე ეროვნულ მუზეუმს და ასევე დამოუკიდებელ ადგილობრივ და საერთაშორისო ექსპერტებს. Nu tot cu engoniat rom, realoba rom, escuela. Ara, tu cu engoniat rom, tu nu mi-ai făcut, ce ai negat să-mi spirul națul, si sa da mi-ane birom, lobice, si n-am de geboden, sa a gădări si sa fet că basta aseti pormit, o să-mi tuași, zeglis, tașlas, arheologii obiecti, tașlas, și si n-am de rom, arces experte, bisi am de leși, arhmen, da mu, kide bili experte, bisi n-am tuli rom, culturis, sa ministro, zegta dați sa agento, coela ni si n-am de leși, etah me bulat mu, coela ni si n-am de leși, ის იქნება თუ საერთაშორისო, რომელიც მოწვეული არის სახელმწიფო დაწესებულების მიერ, არის დამოუკიდებელი ექსპერტი. დამოკიდებულებაზე ექსპერტის, მის მიკერძოებაზე ალბათ შეიძლება იყოს საუბარი, ისიც მხოლოდ დაშვებით, თუ ის რომელიმე კერძო პირის ან კერძო სტრუქტურის მიერ არის მოწვეული და დაქირავებული, ისიც მხოლოდ დაშვებით. Წინააღმდეგ შემთხვევაში ნებისმიერ ექსპერტს ამ თუ სხვა სფეროში, ნებისმიერი საბჭოს თუ კომისიის, რომელიც შესაბამისი კომპეტენციის მატარებელი არის, რომ განიხილოს გარკვეული საკითხები, დარგობრივი საკითხები და შესაბამისი გადაწყვეტილებები მიიღოს, მაშინ ნებისმიერ კერძო ასეთ პირს, ექსპერტს თუ დაწესებულებას თუ ინსტიტუციას შეიძლება დააყენო კითხვის ნიშნის ქვეშ და ეჭვი შეიტანო მის საქმიანობაში ან მის მოტივაციაში ან მის კომპეტენციაში და პრაქტიკულად არანაირი საკითხი მაშინ არც ასე ვთქვათ მსხვილი და არც წვრილი შეუძლებელი იქნება, რომ გადაწყდეს ან რაღაც ლოგიკურ დასკვნამდე მივიდეს ადამიანი. ბატონ მიხეილ, ბრძანების ხელმოწერიდან ფაქტობრივად 12 საათში საყდრიში RMG Gold-მა სამუშაოები განაახლა და დაიწყო მძიმე ტექნიკის გამოყენება. როდესაც თქვენ ხელს აწერდით ამ დოკუმენტს, თქვენ იცოდით, რომ კომპანია ასე მყისიერად დაიწყებდა იქ მუშაობას, მით უმეტეს აფეთქებების ფორმით და მით უმეტეს, რომ ბრძანების ბოლოს იყო დაშვება, რომ შესაძლებელია ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება ერთი თვის ვადაში, მაგრამ რა უნდა გასაჩივრდეს, როდესაც ახლა უკვე საყრისი აღარ არსებობს? არავითარ შემთხვევაში არც ვადების სამუშაოების დაწყების, არც ზოგადად სამუშაოების ფორმატი
ან ფორმა მსჯელობის საგანი სამინისტროში არ არის, იმიტომ რომ ეს ელემენტარულად არ არის სამინისტროს კომპეტენცია. ეს არის დარგობრივი, ასე ვთქვათ, უწყებების კომპეტენცია. Რა უნდა გასაჩივრდეს, ალბათ არ ვიცი, ეს იურისტებს უნდა კითხოთ, ის რამოდენიმე ბრძანებულება, რომელიც ახლავს ამ საკითხს, ალბათ სურვილის შემთხვევაში ან საკმარისი დასაბუთების ან საფუძვლის შემთხვევაში, რომელიც შეიძლება იურისტებს გააჩნდეთ ან არა, შეიძლება ეს ბრძანებულებები გასაჩივრდეს ან არა, არ ვიცი, ახლა ეს იურიდიული, ასე ვთქვათ, საკითხია, რომელშიც კომპეტენცია არ მაქვს, რომ ამაზე ვისაუბროთ. მითუმეტეს, თუ თქვენ ამბობთ, რომ არ ელოდით, რომ ასეთი ფორმებით დაიწყებოდა სამუშაოები იქ და ასე მალე, თქვენ როგორც მიხეილ გიორგაძეს კულტურის მინისტრს, გიქმნით დისკომფორტს ის, რომ 5300 წლის წინანდელი არქეოლოგიური ობიექტი, მოდით ასე ვთქვათ, როგორც ის ბოლოს ითვლებოდა, თქვენი ხელმოწერის შემდეგ განადგურდა რამდენიმე საათში. Мы намдвила дискомфорт микнис ის რომ ეს მსჯელობა გაცდა სამეცნიერო მსჯელობის ფარგლებს რომ ჩვენ საუბრობთ თუნდაც გულწრფელი მაგრამ მაინც ემოციებით უმეტესწილად რომ რაციონალური კონსტრუქციული განხილვა და მსჯელობა იმ გარემოებების რომელიც ახლავს ამ საკითხს არ ხდება რომ არ ხდება ამ საკითხის და ამ მთლიანად აი ამ ისტორიის განვითარების ხედვაზე მსჯელობა და არის მხოლოდ ურთიერთ ბრალდებები, რომელიც ისევ და ისევ ამბობ მეტწილად მე არ ვაყენებ ასე ვთქვათ გულწრფელობას ეჭქვეშ, მაგრამ გულწრფელი, მაგრამ მაინც ემოციების ფონზე. ბატონო მიხეილ, არ ვიცი, შეიძლება თუნდაც ემოციების ფონზეც, მაგრამ პატრიარქსაც ჰქონდა თქვენ იცით ძალიან მკაცრი განცხადება და თქვენ თქვით, რომ პირადად აუხსნიდით მას, რა მოხდა, თუ შედგა ეს საუბარი ან თუ აპირებთ, რომ შეხვდეთ ილია მეორეს. როგორც აღვნიშნე, ჩემთვის უაღრესად მნიშვნელოვანი არის პატრიარქის აზრი და პოზიცია. მე ველოდები მასთან შეხვედრას, თუმცა ეს მის ნებაზე აცხადია დამოკიდებული და ვეცდები რომ ამ საქმის დეტალები მას აუხსნა. ბოლო შეკითხვა მექნება ბატონო მიხეილ, ის ადამიანები რომლებიც ცდილობენ დღესაც კი განადგურებული საყდრისის უფლებები, მოდის ასე ვთქვათ, დაიცვან, ითხოვენ თქვენს გადადგომას, გადაყენებას ელით, რომ შეიძლება თქვენი პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. მე პასუხს ვაგებ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში ყველა ჩემ ქმედებაზე. მე არასდროს არ გავურბოდი და არც მომავალში არ ვაპირებ არც ერთ საკითხზე მსჯელობას გავექცე. გუშინ საპროტესტო აქცია იმართებოდა სამინისტროსთან. მე არც იმას მოვერიდე, რომ საპროტესტო აქციის მონაწილეებს შევხვედროდი და გვესაუბრა ამ საკითხზე. შესაბამისად კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ გავექცევი ამ პასუხისმგებლობას და მზად ვარ ნებისმიერ ფორმატში და ნებისმიერ საკითხზე, როგორი წვავეც არ უნდა იყოს ის, ვისაუბრო და ამ მსჯელობაში მივიღო მონაწილეობა. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ. მიხეილ გიორგაძე კულტურის მინისტრი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში.